გამსახურდიას თავის უფლება იშლება. ოპოზიციონერ დეპუტატ კონსტანტინე გამსახურდიას პარტია თავის უფლებიდან წევრები გაექცნენ. ყოფილი თანაპარტიელები გამსახურდიას 125.000 ლარის მითვისებაში და ხელისუფლებასთან ურთიერთობის გამო საკუთარი ძმის გაწირვაში ადანაშაულებდნენ. Partia თავისუფლების თბილისის ოფისი დაიშალა. Როგორც პარტიის პრესამსახურის ყოფილმა უფროსმა ლადო სადღობელაშვილმა განაცხადა, თბილისის ოფისი პარტიის 10 წევრმა დატოვა, რომლებმაც არასამთავრობო ორგანიზაცია მამული ენას არწუნავება დააფუძნეს. Მისივე თქმით, კონსტანტინე გამსახურდია მისი ძმა ცოტნე ხელისუფლებასთან კარგ ურთიერთობას შესწირა. Პარტიის წევრებმა წევრებმა ვკითხეთ, რატომ არ აქტიურობდა ის ცოტნე გამსახურდიას უკანონო პატიმრობიდან დასახსნელად. Პასუხად კი ის მივიღეთ, რომ ცოტნეს გამო ხელისუფლებასთან ურთიერთობას ვერ გაიფუჭებდა, მირწმუნება სადღობელაშვილი. Რაც შეეხება ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებულ ბრალდებებს, გამსახურდიას პრესამსახურის ყოფილი უფროსი ამბობს, რომ წინა საარჩევნოდ კარდაკარისთვის გამოყოფილი 100.000 ლარი კონსტანტინემ უგზო უკლოდ მიმართა. Ამასთან მისივე ინფორმაციით, კონსტანტინე გამსახურდიას ხელისუფლებასთან სიღრმისეული კავშირი იმითაც დასტურდება, რომ ერთ დროს თანაპარტიელი კარლო ბარდაველიძე, რომელიც გამსახურდიას ცოლის ძმა, ახლა კონტროლის პალატაში მაღალ თანამდებობაზე მუშაობს. Rezonansi 19 noiembrie 2010 წელი.